მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, სტუდიიდან გზა გასაყართან ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ბიბლიური გზაჯვარედინები და სტუმრად მოწვეული გვყავს ტრადიციულად უკვე თეოლოგი გიორგი გვასალია. გიორგი, მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ ნეემან ასურის განკურნების შესახებ, ესაც ელისე წინასწარმეტყველის სასწაულს უკავშირდება. და ჩვენ ვიცით მაცხოვარი ახსენებს ამას საუბარში, რომ იმ დროს ღირსი არავინ აღმოჩნდა განკურნებულიყო გარდა ნეემან ასურისა. მაშ ასე გიორგი, ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ, გავაგრძელოთ თხრობა და დავიწყოთ ნეემან ასურის კეთრისგან განკურნების შესახებ. კი, ანუ ეს ეპიზოდი მართლაც ჩვენ ყურადღებას მით უფრო იქცევს, რომ თავად მაცხოვარი მაგალითის სახით ნეემან ასური ელისეს პერიოდი მოყავს, როდესაც იკურნება მხოლოდ ნეემან ასური და არა სხვა ვინმე. მართლაც რომ დაუკვირდეთ, შესაძლებელია, არაფერი ამაში გასაკვირი და მიუღებელი, რომ მრავალი კეთროვანი იყო მაშინ ისრაელში, მაგრამ ელისე წინასწარმეტყველისგან იკურნება მხოლოდ აი ეს არამელი კაცი, რომელსაც საერთოდ ამ ღმერთის, ისრაელის ღმერთთან არანაირი კავშირი არ აქვს. არანაირი კავშირი არ აქვს კი არა, პირდაპირ უპირისპირდება იმ ერს, რომელი ერიც ამ ღმერთმა სათავისოდ გამოირჩია. ეხლა ჩვენ რაღაცნაირად უნდა შევძლოთ და დავინახოთ ის მასშტაბები რა დაცემულობაზეც მაცხოვარი მიუთითებს. დიახ. ძალიან მძიმე მდგომარეობაშია ისრაელი, ძალიან მასშტაბურია აი ეს დაცემულობა და აი ეს განდგომილობა ღვთისაგან, რომ ღირსი გახდა ის, ვისაც არანაირი კავშირი არ ქონდა ღმერთთან. ხოლო ის, რომელიც ამ წიაღში ცხოვრობს, რომელ წიაღშიც ღმერთია, მთლიანად აქვთ წყვეტილი კავშირი და ურთიერთობა ამ ღმერთთან. აი როგორი პოლუსარული, როგორი რადიკალური განსხვავებაა ამ წარმართ ნეემან ასურსა და აი ამ ისრაელიან პიროვნებებს შორის, ხო? ჩვენ წინა გადაცემაში გავიხსენოთ, რომ ვისაუბრეთ ერთ ქალზე, რომელმაც საოცარი სტუმართმოყვარეობა გამოიჩინა ელისეს მიმართ და ამ ქალთან დაკავშირებით ძალიან ბევრი რამის თქმის საშუალება მოგვცეს წმინდა მამებმა, წმინდა ეფრემ ასურმა, წმინდა გრიგოლ პალამამ და ასე შემდგომ და ასე შემდგომ და აი როდესაც ნეემან ასურზე ვიწყებთ საუბარს, ეს იგივე დროა, იგივე ეპოქაა. ისრაელში ასევე არის ნატამალი დარჩენილი, რომელიც ღირსია, ვთქვათ, ელისე წინასწარმეტყველის პიროვნებასთან ურთიერთობისა. მაგრამ ჩანს ამ ნეემან ასურში არის რაღაცა ერთი ისეთი, რომელსაც ღმერთი ეძებს ისრაელში. აი ჩვენთვის რა არის ახლა? მოდი მსმენელის გასაგონად ვთქვათ და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ იმას, რაც არაერთხელ გვითქვავს, ხო, რომ ჩვენ წმინდა წერილის, ჩვენთვის წმინდა წერილის გააზრების პირველი ავთენტური და ყოვლად უშენცდომო წყარო არის ისევ წმინდა წერილი და ჩვენი მაცხოვრის სიტყვები, ხო? ამაზე წინ ვერანაირი ეგზეგეტიკა ვერ დადგება. და შესაბამისად, როდესაც მაცხოვარი აი ამ მითითებას აკეთებს ნეემან ასურზე, აი აქ ყურადღებას ვაქცევთ, რომ რაღაცა ისეთია მოძებნილი ამ კაცში, რომელიც ვერ მოიძებნა ისრაელში ვერსად. აი ეს უნდა ვეძებოთ სწორედ ჩვენ ნეემან ასურში. ის არის კეთროვანი. ის არის კეთროვანი, რომელიც საკმაოდ დაწინაურებულია მეფის კარსზე, ეს არ არის რიგითი ჯარისკაცი და მეფე საკმაოდ დიდ პატივს მიაგებს, მათ ცოტა მოგვიანებით ვნახავთ, რომ მეფე მის გარეშე საკერპოშიც არ შედის და მისი მარჯვენაა, რომელსაც ის უნდა დაეყრდნოს და მუხლი მოუყაროს თავის კერპს. ნეემანის სახლში არის ერთი ისრაელიანი გოგონა, რომელიც თარეშის დროს იქნა გატაცებული და აი იქ იზრდება, დამასკოს ტერიტორიაზე იზრდება და ეს გოგონა ერთხელაც ნეემანის ცოლს, ანუ თავის ქალბატონს, დაუსვავს კითხვას, რატო არ მიდისო ჩემი ბატონიო ელისესთან ისრაელში, რომელსაც შეუძლია განკურნოს ნეემანის უძლურება. აი ჩვენ ვხედავთ, რომ. ელისეს სახელი დამასკომდეა ჩასული და საკმაოდ სხვა მაგალითსაც ვნახავთ ჩვენ ამისას, რომ ელისე ეს არ არის ასე ვთქვათ ლოკალური მნიშვნელობის, კი ეს მინდოდა მეთქვა, ლოკალური მნიშვნელობის მოვლენაა. კი მოღვაწე, საკმაოდ შორს არის მისი სახელი გავარდნილი და საინტერესოა ახლა თვითონ ნეემანის სივრცე, როგორც ჩვენ წინა გადაცემაში ამ ქალის საცხოვრის სივრცეზე ვსაუბრობდით, ახლა ნეემანის სივრცეს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომელიც სრულიად წარმართულია, მაგრამ აქ ვიღაცა გოგონა საუბრობს უფლის წინასწარმეტყველზე. რა ვთქვა და როგორ მოვიქცეთ ეს გოგონა თარეშის დროს გატაცებულ რო იქნა და რომ მოხვდა ამ ადგილას, განა ნეემანმა ელისეს შესახებ ამ გოგონასგან გაიგო? არა. ნეემანმა ელისეს შესახებ იცის, რომ ყავს ისრაელს ასეთი გამოჩენილი პიროვნება, მაგრამ ის რომ მისი უძლურება ელისესთან არის დასახსნელი, აი ეს ამ გოგონასგან გაიგო სწორედ. რა მოხდებოდა ეს გოგონა რო აქ არ ყოფილიყო? რა მოხდებოდა რომ არამს არ ეთარეშა ისრაელში? ეს სულ კაზუისტიკაა და სულ საალბათო დასვული კითხვებია, მაგრამ ჩვენთვის მაინც მნიშვნელოვანია ის, რომ ამ გოგონას თავისი სახე სიმბოლო აქვს წმინდა მამათა ეგზეგეტიკაში. ისინი მხოლოდ ნეემან ასურზე არ ჩერდებიან წმინდა მამები. აი ამ გოგონას აქცევენ ძალიან დიდ ყურადღებას. და კიდევ გოგონა, კიდევ და კიდევ ქალი, კიდევ და კიდევ აი ეს გამოდის თითქოს და დედებს ეძებს წმინდა წერილი, დედებს ეძებს ისრაელში. ამათი დედებს არა ბიოლოგიურ დედებს, არამედ ღირებულებითად მოწოდებულ დედებს ეძებს, რომლებმაც თაობა უნდა გაუზარდონ ისრაელს. და ასეთ რაღაცის საძებნად ბიბლიური თხრობა ისრაელის ფარგლებგარეთაც არის გასული, ამ თარეშის დროს მოტაცებულ გოგონაშიც კი იპოვის. ეს გოგონა ახლა, რომელიც წარმართას შორის დგას და ქადაგებს ელისეს შესახებ. ელისე, რომელიც იციან, მაგრამ ეს ელისე ის კი არ არის, როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ, არა, ამ ელისესთან კურნებაა, იმიტომ რომ ის ღმერთი, რომელ ღმერთსაც ემსახურება ელისე, წყალობის მემთმეველი ღმერთია. და ვისთვის? ისრაელიანისთვის რომ ამ გოგონამ უპასუხოს ლოგიკურია, მაგრამ არა, ისრაელიანის მტრისათვისაც კი, არამელი ნეემანისთვისაც კი. ამასაც კი მისცემს წყალობას თუ ის მივა მის მსახურთან. ეს ძალიან ძლიერი ქადაგებაა ამ გოგონას. დიახ. ეს ძალიან დიდი რწმენაა ამ გოგონასი. რა იცის ამ გოგონა რომ ელისე საერთოდ მიიღებს ისრაელის თავგადაკლულ მტერსა და მკვლელს. რაშია დარწმუნებული ეს გოგონა, რომ ელისე საერთოდ ხმას გასცემს მას. აღარა გვაქვს საუბარი იმაზე, რომ კურნებას მიანიჭებს. რაღაცას ძალიან დიდი რწმენით ქადაგებს ეს გოგო. და ქადაგებს ისრაელის მტერთან. აი, ნახეთ როგორ სხვაობს ბიბლიური სული ამ სოფლიური სულისაგან. მიუხედავად იმისა, რომ ეს გატაცებულია თარეშის შედეგად, ისრაელის მტერთან არის და იმის მაგივრად ამე ობსტრუქცია მოუწყოს ამ გოგომ, იმის მაგივრად მოწამლოს რაღაცა პატრიოტული სულით, აი ესე იტანჯე ასე ჩემ ისრაელს რომ ამას უშვები და რაღაცას პატრიოტული ის გადმოაფრქვიოს, არა პირიქით. გაზმოყვარებას აჩვენებს. და ნახეთ როგორ სხვაობს აი ეს ნამდვილი სულიერება ცრუ პატრიოტიზმისაგან. აბსოლუტურად ყველაფრისაგან დაცლილი პატრიოტიზმისაგან, სადაც არ არის ღმერთი, არ არის სულიერება, არის რაღაცა ემოციური დამოკიდებულება, რომელსაც იმდენჯერ შესვლი, რამდენჯერაც შენ ეს ხელს მოგცემს. აი ეგ ღმერთი როცა იქ ცოტა სხვა ვითარებაა, სხვა გარემოა, სხვა სამყაროა, აზროვნების სხვა ფორმაა. ეს გოგონა უქადაგებს ღმერთს ისრაელის მტერს. ეს მტერი მერე წმინდა მამათა ეგზეგეტიკაში თავის სახეს გამოაჩენს, ამას ცოტა ხანში ვიტყვით. მაგრამ მთავარი ის არის, უფრო სწორედ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ის არის, რომ ნეემან ასური ადგება და მოусმენს ამ გოგონას სიტყვებს. შესაძლებელია გაჭირვებამ მოასმენინა და ძალიან დატანჯული იყო ის კეთრისაგან. და ბარემ ესაც ვცადოთ. ხო, ესეც ვცადოთ და რაღაც ამდაგვარი გამოჩნდება კიდევაც. მაგრამ ის მეფესთან მეფეების დონეზე წყდება. თავისთავად ცხადია, ეს მეფე წერილს მიუწერს ისრაელის მეფეს, გიგზავნი კაცს და განკურნე. აქ თავისთავად ცხადია, იგულისხმება ის, რომ იორამი კი ვერ განკურნავს ამას, რომ შენთან არის რაღაცა და ეს საშუალება გამოიყენე, რომ ჩემი მხედართმთავარია განიკურნოს. იორამი ცუდ დღეში. ხო და იორამთან რო ჩამოვა, ახლა მოდის ვინ, ხო? ვიღაცა რიგითი დამასკოლი ხო არ ჩამოდის, ხო? ჩამოდის მაღალჩინოსანი მტრული ქვეყნიდან. ეს შეიძლება ოფიციალურ ვიზიტადაც შეფასდეს. აქ ბევრი რამე შეიძლება მოხდეს. მაგრამ ჯერ ის გრაგნილია წასაკითხი, რომელიც ჩამოიტანა ნეემან ასურმა დამასკოს მეფისაგან, ბენ-ჰადადისაგან. და ამ წერილში წერია, რომ გიგზავნიო ჩემს იმას, რა ქვია, მხედართმთავარს და უნდა იმას აქნა, განკურნო ის და ტანის ამო შემოიგლისო იორამი. ღმერთი ხო არა ვარ, ვასაცლობ და ვკლავდე. იცოდეთ, რომ შემოჩენილიაო ეს კაცი და მიზეზს ელოდებაო. მიზეზს ეძებსო იმისათვის, რომ გვიმტვროს. საინტერესო მომენტია. იქ დამასკოში იციან, რომ აქ განკურნების საშუალებაა და იორამ აქ ისრაელში არ იცის რა გააკეთოს და განა იორამაც არ იცის ელისეს არსებობა. როგორ არა იცის? იორამა როგორ არ იცის, უბრალოდ ნახავთ. ჯერ ვნახეთ კიდევაც და მერეც ვნახავთ, მაგრამ ნახეთ რა არის საინტერესო. ნახეთ რა არის საინტერესო. იორამის პოლიტიკა ტანისამოსის შემოხევამდე მივიდა. იმ დროს, როდესაც უფალს გამოყვანილი ყავს, გამოგზავნილი ყავს კაცი, რომელთან ურთიერთობისას ტანისამოსს კი არ შემოიხევ, შენ მტერს შემოახევ ტანისამოსს. მაგრამ იორამს არანაირი კავშირი არა აქვს ელისესთან, ამიტომ ტანისამოსს იხევს იმ წარისაგან. იმ დროს, როდესაც დამასკოდან ელისესკენ იყურებიან, როგორც ერთ-ერთ საშუალებაზე, რაღაცა გამოსავალზე, ამიტომაც ისინი ამ ტანისამოსს არ იგლეჯენ და ისინი ამ ტანისამოსს არ იმაშვებიან, რა ქვია, თავზე არ გავიხსენოთ, ისრაელში დაიბადა მაცხოვარი და არ იცის ისრაელის ხალხმა მაცხოვრის დაბადების შესახებ და უცხო მეფეები სხვა ქვეყნიდან მოდიან და ქედს უხრიან მოგვები და ძღვენი მოაქვთ და ეფრემ ასური ამბობს იქ, რომ მეტი დიდება როგორ გაჩვენოსო ღმერთმაო, რომ ყრმა, რომელიც ჯერ არ გაცხადებულა, უკვე თაყვანის იცემება უცხო ტომის მეფეებისგან. აქაც მსგავსი რამ არის. წიაღში გყავს, ვერ ცნობ, სხვები დაიმედებულები არიან მასზე და შენ არ იცი მაგის შესახებ. ხო და ახლა საინტერესო კიდე რა არის მამა ანდრე, იცით, ნახეთ, ახლა იორამი თავისი ქვეყნის პატრიოტია, მაგრამ უღმერთო პატრიოტი. ამიტომ იორამისათვის მტრის გამოჩენა ეს არის რაღაცა პანიკური შიშის გამომწვევი. იმ დროს, როდესაც თუ იმ ღმერთთან იქნება, რომელ ღმერთთანაც ახლა ნეემან ასურია ჩამოსული, ჩვენ მერე ვნახავთ წმინდა წერილში, შეიძლება მთელი არმია იყოს შემოსული და დაბრმავებული უკან გაისტუმრო. ძალიან ბევრი რამე შეიძლება მოხდეს. სხვაგვარად რომ ვთქვათ, აქ კონტრასტი არის ძალიან დიდი, რომელიც მაცხოვრის ამ სიტყვებს გვახსენებს, აი რატომ, აი რას ეძებს. რატომ არავინ უკურნება ნეემან ასურის გარდა? არავინ. აი რას ეძებს ღმერთი ისრაელში? იმ გოგონასაც კი არა დამასკოში როა, იმ გოგონას მსმენელს ეძებს. ელისეს არ უსმენენ. იმ გოგონას წარმართები უსმენენ. ამაზე აკეთებს მაცხოვარი აქცენტს, რომ ვინ დგასო თქვენ წინაშე? ვის არ უსმენთო, იცოდეთო. აი ეს მაგალითები ამისთვის სჭირდება მაცხოვარს. და ნახეთ რა არის ძალიან მნიშვნელოვანი აქ, რომ ელისე გაიგებს მეფის ტანზე ტანისამოსში შემოხევის შესახებ ამბავს და გაუგზავნის, რომ გაუგზავნის სიტყვას, რომ ისე ექცევიო თითქოსო, ხო? უფალს წინასწარმეტყველი როგორ რაც ელიამ უთხრა თავის დროზე იმას, აქას იორამის ძმას. აქ მოვიდესო ჩემთან. როგორ გაიგო ეს ელისე? საიდან გაიგო ეს ელისე? ხო, საინტერესოა. ჩვენ არ გვაქვს წმინდა წერილში ნათქვამი, რომ იქნებ მეფის ამბავი ძალიან გახმაურდა. მთელ ქვეყანას მოედო ეს ამბავი. და მივიდა ეს ტანის თამაშის შემოგლეჯა მარტო ის კი არა, ეს მეფე იჯდა ეგ რაღაცებს იხევდა. ახალი ტანსაცმელი ჭირდება მაგას არ. ხო, ახალი ტანსაცმელი ჭირდებოდა რაღაც, თუმცა ჩვენ ვნახავთ ის ტანსაცმელს შემოიხევს და მართლა დაჭირდება ახალი ტანსაცმელი მას. ცოტა მოგვიანებით მოხდება ეს. მოხდება, ვინაიდან არ და არა მაინც ჯიუტად არ უკავშირდება იმას, რასაც უნდა უკავშირდებოდეს. და აი ეს ამბავი, აი მოგვების ჩამოსვლის დროს რო არის შეწუნდაო იერუსალიმი მისთანაო, მთელი იერუსალიმი შეიძრაო, ხო? ეს ამბავი მთელი იერუსალიმში გავარდა, ეს მარტო ჰეროდესთან აუდიენცია არ იყო, ხო? მთელი აი ეს შემოგლეჯვა, ეს სამოსის შემოგლეჯვა მთელ ქვეყანას მოედო, რომ რაღაცა დაძაბული მდგომარეობაა და მეფე ამაში ხედავს მომავალ სამხედრო კრიზისს. აი აქედან მომდინარე ელისე მოუწოდებს თავისთან ნეემან ასურს და მეფეც უყურებს აი სცენას, აი რა მოხდება. ანუ იორამი კი არა გზავნის ელისესთან, ელისე მოუწოდებს მას. და ნეემან ასური შესაძლებელია სულაც არ იცის აი ეს ისა საუბარი, აი ეს დანაბარები, არავის კომპეტენციაში ის არ იჭრება, ის ელოდება, როდის მიიყვანენ მკურნალთან. და მკურნალთან რომ მოვა, ელისე ეუბნება, რომ მანდვე დადგესო. არ მიიღებს და ეს ძალიან მეფე მიიღო, მეფე უარს ვერ ამბობს მის მიღებაზე და ელისე არ ღებულობს. ნეტარი ავგუსტინე ამბროსი მედიოლანელი ეფრემ ასურელი ნეტარი თეოდორიტე. ბევრი მამა აქცევს ამ დროს ამას ყურადღებას, რომ ღარიბი ელისეს წინაშე მდიდარი მეფეები და ხედავმთავრები როგორ მოდრეკილნი დგანან და ღმერთი როგორ თავის მსახურს როგორ პატრონობს, როგორ უვლის, როგორ იცავს. და წარმოიდგინეთ ახლა როგორი სცენაა, რომ ეს ნეემან ასური ახლა სულ პატივშია თავის მეფეს და პატივშია ისრაელში, სულ პატივშია და ვიღაცა კაცი ზედა უყურებს ამას. მაგას უთხარითო წავიდესო იორდანეშიო შვიდჯერ დაიბაროსო და განიკურნებაო. და ეს სულ გადაიყვანა ბჭკოვიდან. შვიდჯერ დაბანვა რო შველოდეს ამას. მდინარეში. იორდანეზე უკეთესი მდინარეები გვაქვს. მდინარეები არ არისო დამასკოში? თან იქ ორ მდინარეს არ ასახელებს, აქ ერთი მდინარე აქვს და იქ მდინარეების მეტი რა გვაქვს, ხო? ნეემან ასურისთვის ის მიუღებელი. ნეემანს ეგონა, ამბობს კიდევაც, მე მეგონა გამოვიდოდა ჩემ წინაშე თავისი ღმერთის წინაშე, ჩემთან დადგებოდა და თავისი ღმერთის წინაშე ილოცებდა. და ნეემანი აქ ელოდება რაღაცა მისტიკას. ხო, სცენებს, რაღაც მისტიკას, რაც მის ოკულტურ სივრცეში ჩვეულებრივი მოვლენაა. და აქ უცებ ეუბნებიან, რომ ესე ოთხ იმან გითხრაო, წადი შენ შვიდი, ჩადი ამოდი იორდანეში და გაიწმინდები. ეს სრულიად მიუღებელია ნეემანისათვის და ძალიან გაჯავრებულია. და ნეემანი რო გაჯავრებული ასე ჩავიდეს დამასკოში, შეიძლება იორამის შიში მართლა ახდეს და სხვანაირად განვითარდეს მოვლენები. ხო. აი იმიტომ აი ღვთის განგებას ვხედავთ ყოველ ფეხის ნაბიჯზე. არავინ არ უმტკიცებს, არც გეხაზი, რომლის პირითაც აცნობა ელისემ, არც თვითონ ელისე, მოიცა ნუ ჩქარობ, იქნება დაფიქრდი, ხო, დაფიქრდი. ესენი ჩუმად არიან, ისევ თავისიანები ეუბნებიან. ახლა იმათ აამეტყველებს ღმერთი. დევს ამ ნეემანში რაღაცა ისეთი, არ უნდა დაიკარგოს, არ უნდა მოწყდეს ის თავის წარმართობაში. რაღაცა დევს ამას, ის რაღაცა კიდე ერთხელ ვიმეორებ, რასაც ღმერთი მთელ ისრაელში ეძებს. რაღაცა დევს ისეთი. არ გამოვიდაო ელისე წინასწარმეტყველი ნეემანის წინ, ან იმის გამო, რომ მას მრავალ უდანაშაულო ისრაელიანის სისხლში ჰქონდაო ხელი გატხრილი. ან იმის გამო, რომ მკეთროვანი იყო და რჯულის მიხედვით ასეთი უშუალო ურთიერთობა მას ეკრძალებოდა. ეს ერთი იყო თუ მეორე იყო, ორივე შემთხვევაში ნეემანი მიუღებელია ელისესათვის. მაგრამ მისაღებია ელისეს ღმერთისათვის. ამიტომ ელისემ უნდა გაკონოს ნეემანი. ამიტომ თავისი პატრიოტიზმი უნდა ფეხქვეშ დაუგდოს ნეემანს და უნდა აღასრულოს საღვთო მითითება. ნეემანს ძაზე ეტყვიან. რამე რთული რო ეთხოვა ამ კაცს შენთვისო. აქ ხო იმიტომ ჩამოხვედი. ხო, რა უნდა შვიდჯერ გაბანოს. ხო, მაინც ხო უნდა გაგეკეთებინა. აქ ხო ამისთვის ახლა ამხელა გზაზე ჩამოსულ ხარ, ამდენი გიწვალია. ხო და პარეხ ამ ხა რა უნდა ამას. ნეემან ასური შევა ასე იორდანეს წყლებში. შვიდჯერ განიბანება და. აბსოლუტურად გაწმენდილი მეშვიდეჯერ ამოვა იორდანის წყლებიდან. ნეემან ასური წმინდა მამათა ეგზეგეტიკაში ბავშვი ვით გაუახლდა. კი, სახე სიმბოლოა წარმართებისა. ის გოგონა, ისრაელიანი გოგონა, რომელმაც ელისეზე მიუთითა. სახე სიმბოლოა ეკლესიისა, რომელმაც წარმართებს მოუწოდა ღმერთისაკენ, ხოლო ელისე თავად განასახიერებს ჩვენს უფალს, რომელმაც ეს მოწოდება წარმართებისადმი გააჟღერა. იორდანის წყლებში გამბანვა, ეს არის სახე სიმბოლო ნათლისღებისა, რომლის მიღებითაც წარმართვა სამყარო შემოდის საღვთო ეკლესიაში. მთელი ეს სიმბოლო, მთელი ეს წინასახეობრიობა, რომელიც ნეემანის ამ ნაბიჯში არის წარმოდგენილი, ამ პიროვნებას გვაგებინებს და საოცარ თხრობას გვთავაზობს წმინდა წერილში, რაც იგულისხმება შემდეგში, რომ ნეემანი მადლიერი მოbrunდება ელისესთან და აქვს ძალიან დიდი სიმდიდრე წამოღებული, რამდენიმე ათასი ქანქარი ოქრო, რამდენიმე ათეული ქანქარი ვერცხლი, უამრავი სამოსელი და ეს უნდა ყველაფერი დაუტოვოს ელისეს. უფლის წინაშე, რომ უფლას ვიცან, რომლის წინაშეც მე ვდგავარ, იტყვის ელისე. არაფერს გამოგართმევ შენ. კატეგორიულ უარს ამბობს ელისე რა. რატო ამბობს ამ უარს? ჯერ მამები ყურადღებას აქცევენ იმას, რომ ელისეს განკურნება ეს იყო ღვთის მითითება, რომ თვითონ აი ელისეს არ ეკუთვნოდა ესა და შესაბამისად ელისე არ იღებს იმას, რაც მისი არ არის. მეორე შემთხვევაში ყურადღებას აქცევენ იმას, რომ ელისემ აი ამ იმის გამორთმევით არ უნდა გადაფაროს ის, რაც უნდა დაინახოს ნეემან ასურმა. რომ ნეემან ასურმა კი ხედავს, რომ განიკურნა, მაგრამ როდესაც ამას არ ართმევს, ხო, აი ამ უანგარობას, ამ ღმერთს მეტად ანახებს ელისე და ამაზე დაფიქრებული მიდის ნეემანი სწორედ. ალბათ ამისი გამოხატულება, ამიტომ ალბათ ამისი გამოძახილია ის, რომ ნეემან ასური ელისეს წარმოუდგენელ რამეს თხოვს. მეო მივდივარო ახლა სახლში. წარმოუდგენელ რამეს თხოვს. მეო ბრუნდებიო ახლა უკან. მაგრამ როდესაც მეფე შევა რიმონის საკერპოში და მუხლის მოყრას მოინდომებს, ჩემს მარჯვენას დაეყრდნობა და მეც მომიწევს თაყვანის აღსრულება. ეს ერთი აპატიოსო შენს მსახურს ღმერთმა და ელისეს თხოვს, რამდენის წაღებასაც შეძლებს ეს თავისი სახედლები, მიწა გაატანოს, რომ აი ამ მიწაზე მსხვერპლი შეწიროს ღმერთს. ეს საოცარი რამეა. აი რას ეძებს ღმერთი ისრაელში. ღვთის მსახურს ეძებს. ნეემანში. რაც იპოვა ნეემანში, რაც აღმოჩნდა ნეემანში. ზოგადად ეს ეპოქა, მამა ანდრია, რელიგიური ეპოქაა. ჩვენ ახლა ათეისტი აქ არ გვყავს. ამიტომ ახლა რაღაცა რელიგიური მსახურება ნეემანისაგან არის აბსოლუტურად გასაგები. და არ არის ეს გასაკვირი, მაგრამ ნეემანში გვაკვირვებს ის, რომ ნეემანი კმაყოფილი იმით კი არ არის, რომ გულში არა, ნეემანმა ეს რო არ გამოხატოს არ შეუძლია. და მამები, არ მახსოვს რომელი მამა, ერთ-ერთი მამა, არ ნეტარი თეოდორიტე კვრილი ან ეფრემ ასური, არ მახსენდება რომელია, შეიძლება სხვაც იყოს, ახლა ვერ ვაკონკრეტებ, რომ იმას ამბობს, რომ მიწის წაღებითო აღიარებსო, რომ ამ მიწის მტვერშიც კი ღმერთი არისო თქვენთან. ხო, მაცხოვარი როგორც ამბობს, ასეთი სარწმუნოება ისრაელშიც არ მინახიაო. ნეემან ასურს შეეფერება ახლა ეს. ხო, აი ამას ამბობს, სწორედ რომ ასეთი ნეემანს არ შეუძლია ეს არ გამოხატოს. ეს მიწა ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს ნეემანისათვის, იმ დროს, როდესაც ეს მიწა ღმერთმა ისრაელს მისცა. ამ მიწაზე აცხოვრებს, ეს მიწა წასაღები კი არა აქვს სადმე. არა, ამ მიწაზე აცხოვრებს. მაგრამ ამ მიწაზე ცხოვრების ღირსი არ აღმოჩნდა არავინ ელისეს დროს. გარდა ნეემანის. ნეემანს მიაქვს მიწა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, ვინაიდან ჩვენ აქ სწორედ იმ წინასახეობრივი, ასე ვთქვათ, ეგზეგეტიკის რეალიზებას ვხედავთ, რომ მოწოდება წარმართებისა, ეს არის არა უბრალოდ ინფორმაციის მიწოდება და გაგება, რომ თურმე რა, არა, ეს არის შენი ღმერთების უარყოფის მომენტი, როდესაც ერთ ღმერთს უკავშირდები, ჭეშმარიტ ღმერთს უკავშირდები. ეს არის ნეემანის განცდა, მომიწევსო მუხლის მოდრეკა. ყურადღება მივაქციოთ, მამა ანდრია,. ნეემანმა ისრაელის ღმერთი კი არ აღიარა, არა, ნეემანმა ისრაელის ღმერთი ერთადერთ ღმერთად არ აღიარა. თავის ღმერთებზე ამბობს უარს, წარმართისაგან ეს არ არის პრობლემა, რომ შენი ღმერთიც იყოს და ჩემ ესეც რიმონიც იყოს და იაჰვეც იყოს. ეს არ არის პრობლემა. არა, ნეემანში სწორედ ეს არის მაცხოვარი ამაზე აკეთებს აქცენტს, რომ ჭეშმარიტება დაინახა. ამ განკურნებაში ჭეშმარიტება დაინახა, რაც შეეძლო, ეხილა ნებისმიერ სხვა ისრაელიანს და ამას ჯიუტად არ ხედავდა. მათთვის ერთგვარად მიუღებელია, როგორ შეიძლება ჩვენი მტრის მხედართმთავარი განკურნებული იყოს. რამდენი ისრაელიანის სისხლი აქვს დაღვრილი ამ კაცს. და ეს მართლა ასე იყო. არსებობს გარდამოცემა, რომელსაც ეფრემ ასური არ ეთანხმება. მაგრამ არსებობს გარდამოცემა, რომლის თანახმადაც ნეემანია სწორედ ის, რომლის ისარმაც მოკლა აქაბი. ხო, უბრალოდ ეფრემ ასური ამას არ ეთანხმება, მაგრამ ასეთი ცნობა არსებობდა. ამიტომაც ელისე წინასწარმეტყველის აი ეს მოქმედება ძალიან კონტრასტში მოდის იმ დამოკიდებულებასთან, რა დამოკიდებულებაც პატრიოტიზმზე გადაგებულ ისრაელიანებს აქვთ მაშინ წინასწარმეტყველისას. სწორედ ასეთი დამოკიდებულება ჰქონდათ მას ცხოვრისებრივ. რატომ არის რომ მას არ უსმენენ, რატომ არის რომ მას ემტერებიან, რატომ არის რომ მას ედავებიან? იმიტომ რომ აბრაამის, ისააკისა და იაკობის წიაღში მზის აღმოსავლეთიდან და დასავლეთიდან მოსული მოვლენ და ინახი დგმიდნენ, ხოლო ძენი სასუფევლისანი განყრილი იქნებიან იქიდან. დიახ. ეს რამდენად არაპატრიოტული იყო იმდროინდელი იუდაური სამყაროსათვის. დიახ. ამიტომ აი ამაში უნდა კარგად დავინახოთ, რომ უღმერთო პატრიოტიზმი ქვეყანას ღუპავს. ხოლო ღვთაებრივი დამოკიდებულება პროცესებისადმი ქვეყანას იხსნის, საზოგადოებას იხსნის. ჩვენ თან ბიბლიის ავტორიტეტს ვაღიარებდეთ და თან მისი სწავლების ავტორიტეტს არ ვაღიარებდეთ. ეს არის ჩვეულებრივი, კარგად გამოხატული წარმართობა, როდესაც შენ რაღაცას აღიარებ, მაგრამ მის სწავლებას არ აღიარებ და რაღაცა სხვისი სწავლება გაქვს მიღებული. შინაარსს არ აღიარებ. მისი სწავლება გაქვს მიღებული ამ დონეზე და მას უჯერებ და არა ბიბლიურ სწავლებას. ამიტომაც ნეემან ასურის ეს ნაბიჯი არის სწორედ აი ამით ძალიან მნიშვნელოვანი. თხრობა გრძელდება კიდევ უფრო საინტერესო, ახლა ამაზე უფრო საინტერესო ვერ ვიტყვით, მაგრამ ძალიან საინტერესო მოვლენით. გეხაზი, რომელიც წინა გადაცემაში ვთქვით, აი გამოირჩეოდა, ელისელის გამოირჩეოდა. ეფრემ ასური იტყვის, არ მოგატყუოსო მამობამ და შვილობამ, რადგან ელი მღვდელმთავრის აღზრდილი იყო სამუელი და ელისეს აღზრდილია გეხაზი. როგორი გამოვიდა სამუელი და როგორი გამოვა ახლა გეხაზი. ანუ ამან არ შეგაცდინოს. ეს ძალიან საინტერესო მიგნებაა და ძალიან საინტერესო ხედვა ამ წმინდა მამისა. მაგარი ეგვიპტელი გვეუბნება, როგორც არ უნდა სათნოებით იყოს სავსე, სულიყავი ფხიზლად, იმიტომ რომ ერთ წუთში შეიძლება ერთი ნაბიჯით მთლიანად დაკარგო ყველაფერი, მთელი მადლი. ისევე როგორც შეიძლება რაღაც სიმდიდრეზე დადგინებულს ეგონოს, რომ მისია ეს სიმდიდრე და ხელიდან გამოიცალოს. უცბად დაკარგოს ის ნდობა, რაც ჰქონდა მას მინიჭებული უფროსისგან. აი ახლა გეხაზეს სწორედ აი ეს იღვიძებს, რაც თქვენ ბრძანეთ, მამა ანდრია. ვერცხლისმოყვარეობის სენი, რომელსაც სიხარბეს უწოდებს ეფრემ ასური. ხარბე კაცი იყო. აი ეს სიხარბე ვერ მოისპო მიუხედავად იმისა, რომ ელისე წინასწარმეტყველის მორჩილი ხარ. ახლა ერთი წუთი წარმოვიდგინოთ მამა ანდრია, ახლა ერთი წუთი წარმოვიდგინოთ, ხო? ახლა ელისეს გვერდით დგახარ. აი თვითონ ელისე ელიას მოწაფეა, ხო? და ელიას მიეცა ასეთი მოწაფეობა. ელისეს მოწაფეა გეხაზი, მაგრამ გეხაზის აი ეს ვერ რადგან განა ელისე უცოდველი იყო, განა ელისეს თავისი სულიერი ბრძოლები არ ქონდა, მაგრამ ელისემ ეს მთლიანად დაუკავშირა ღვთისმსახურებას და ღვთისმსახურებამ შეძლო ელისესაგან ასეთი დიდი წმინდანის მოცემა, წინასწარმეტყველის მოცემა. აი გეხაზი ამას არ უკავშირდება. გეხაზი ელისეში ღვთისმსახურებას არ უკავშირდება. ეს არის მისი პრობლემა სწორედ. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ მართლმადიდებლობა ერთის მხრივ მორჩილებისაკენ მოუწოდებს, მაგრამ მეორე მხრივ აუცილებელი სიფხეზლისაკენაც მოუწოდებს. ვინაიდან ბრმა მორჩილებას სიფხის ზღვის გარეშე შეიძლება ძალიან მძიმე შედეგები მოყვეს. შესაძლებელია ძალიან დიდი ცდომილების მატარებელი გახდეს ის, ვისი მორჩილიც იყავი და არ უნდა გადაყვე ამ ცდომილებაში არავითარ შემთხვევაში. გეხაზიმ რა ვერ გაიგო, იცით, რაც თავის დროზე იუდა ისკარიოტელმაც ვერ გაიგო. რაც ზოგადად უღმრთოებს არ ესმით ღვთისნიერებისაგან. პირდაპირი პარალელია ეხლა იუდამ როგორ გაიგო მაცხოვართან. ხო, გაუგებარია ხო ყოფნისას მისია და ეხაზი როგორ გებულობს. ხო, გაუგებარია ასეთი ძვირი ნელსაცხებლის არ გაყიდვა და რაღაც ფეხებზე დაქცევა და თავზე გადაქცევა. ამდენი ისა გაჭირვებულია და ამდენი ის არის და არა, მაცხოვარი ეუბნება. განებოთ და ჩემს დასაფლელად გააკეთო. სახარებაში ძალიან საინტერესოა, თავიდან მარტო იუდა არ ამბობდა ამას, თავიდან სხვა მოციქულებიც ამბობდნენ ამას, აყვნენ, მაგრამ შემდგომ იესოს სიტყვის შემდგომ ისინი ჩერდებიან, აი იუდა არ ჩერდება. აი ეგ არის პრობლემა. აქაც გეხაზის პრობლემა დადის აქამდე. წარმართი. ქვეყნის მტერი. ამხელა სიმდიდრეს გაძლევს, აი ვერ ახსნა. რატომ არ უნდა ხო აი მის ადგილას ხო ეს გაუგებარია. და აი აქ ჩნდება კითხვა, არის კი ნამდვილი მორჩილება ელისესი, თუ კი გაუგებარია მისი ღვთისმსახურება. აი ეს არის ძალიან საინტერესო მამა ანდრე, რატო? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ დღეს მორჩილება არ გვაქვს ბოლომდე კარგად გააზრებული, მორჩილების ის ახლა ყოველთვის მნიშვნელოვანია, თავისთავად ცხადია უმნიშვნელოვანესია, მეორე სიტყვას ვერ ვიტყვით, მაგრამ თავის დროს ეს მორჩილება, როდესაც აი ადრეულ ეკლესიაში ხო მორჩილი გამოცდილი ადამიანის, ყველას მორჩილი კი ვერ იქნებოდი. ის გამორჩეული უნდა ყოფილიყო, ცნობილი უნდა ყოფილიყო თავისი ღვაწლით, გამოცდილება უნდა ქონოდა ახლა გუშინ და გუშინწინდელ იმას მორჩილად არავინ არ დაუდგებოდა და არავინ მისცემდა ამის უფლებას, ხო? შესაბამისად, აი ეს, როდესაც მორჩილებაში შედიოდი, მთავარი იყო არა ის, რომ მე დამინჯერი, არამედ ღვთისმსახურებას დაუჯერე. ამ შემთხვევაში მე ვარ მასწავლებელი, შენი ჩემი მასწავლებელი კი არა ვარ. ღვთისმსახურების მასწავლებელი ვარ, ამას გასწავლი შენ. ჩემ მორჩილებას კი არ გასწავლი, ღვთის მორჩილებას გასწავლი. დიახ. ესაა დღეს ხშირად ეცლებათ ღვთის მორჩილება ვიღაცა ადამიანის და ვიღაცა თუნდაც სასულიერო პირის მორჩილებაში, ეს არ არის სწორი, ეს არანაირად არ შეიძლება. და აი როდესაც ვსაუბრობთ აი იმ გეხაზიზე, გეხაზის სიხარბემ ვერ ამოხსნა ელისეს ღვთისმსახურება, ვერ გაუგო, ვერ მიწვდა ამ სიმაღლეს. ხო და ელისემ რასაც არ დაატოვებინა, გეხაზი დაატოვებინებს რაღაცას. და გაიქცა, დაედევნა ნეემან ასურს. და ნეემანმა შორიდან დაინახა მისკენ მორბის ვიღაცა კაცი, შეჩერდა, ჩამოხტა ცხენიდან და ამას ქვია ეტლიდან და რო შეეგება იმის მორჩილი ნახა შერჩა ხელში, ელისესთან რო ელაპარაკებოდა. და რა ხდებაო და ეს ეუბნება ტყუილს ეუბნება ეფრემის მთიდანო წინასწარმეტყველები ჩამოვიდნენ, წინასწარმეტყველთა ძენი ჩამოვიდნენ. იქნებაო ორი ხელი ტანსაცმელი და ერთი ქანქარი ვერცხლიო რო იმათვისო. და ნეემან ასური ეუბნება რომ მთელ ამას მთლიანად ვტოვებდი იქა და ეს არ სალაპარაკოაო და ტანსაცმელსაც ორ ქანქარვერცხლსაც თითო-თითო ქისაში. და მსახურებს მისცეს კიდე წაუღეთო ეს ამან არ შეწუხდეს რაღაცა. ნეემან ასური მთლიანად ან ოღონდ პატივი ისცეს რაღაცა გამოამჟღავნოს ეს და რა არის საინტერესო ცოტა გეხაზი მიიღებს ამ პატივს რომ მსახურებმა უნდა ატარონ ეს და რაღაცის მერე აღარ აწყობს გამოსვლა გამოართვეს თორემ მანამდე გეხაზი ამ მსახურებს მოაქვთ ეს ისა ქვია დიდგვაროვანი ვითმინის აქ. ერთ-ერთი მამა ამბობს, როდესაც სულით ხარო გლახაკი, ანუ ეს სულით გლახაკი იმას კი არ ნიშნავს, რომ მაცხოვარი მიუთითებს, ანუ როცა ღირებულების ეგება ხარ დაცარიელებული. მონაზვნობაში და ღვთისმსახურებაში იმის შემოკრებას იწყებო, რაც ერისკაცობაშიც არ ქონდაო და არ გაგაჩნდაო. იქაც არ გაგაჩნდაო, აქაც ვერ მიიღებო და საერთოდ თავზე უბიდურება მითიო. იმ დროს უნდა შემოგეკრიბა, იმასაც ვერ შემოიკრიბაო. იმასაც ვერ შემოიკრიბაო. რაც ერისკაცობაში ქონდა შესაკრები და არ ქონდა, ისიც არაფერ არ გამოგადგებაო და საერთოდ ესე, ანუ აი ამ გეხაზის რატო სიხარბესთან ერთად თურმე გეხაზი საკმაოდ ამაყი კაციც ყოფილა და ეს ამ სიამაყეს ვერ გადააბიჯა. სიხარბემ აქ შეუწყო ხელი სწორედ. გეხაზიმ გამოართვა ეს ყველაფერი რაღაცა იმის მერე ამათ ცარიელი არ შეიძლება. და წავიდა და სახლში დამალა. ელისესთან კი არა, მას ცალკე აქვს სახლი სადღაც, საიდანაც ელისე მოუწოდა ისევ როგორც ელია მოუწოდა ელისეს. და გადამალა და როგორც პატიოსანი კაცი ისე ეწვია ელისეს. ანანია და საფირა ხო გვახსენდება? კი. როგორ გფიქრობთ, მამა ანდრია, რატომ იყო რომ ანანიას და საფირას ასეთი მკაცრი სასჯელი გამოუტანა სული წმინდან პეტრეს პირით? მხოლოდ მხილებით, რატო ერთი მხილება რატო არ გახდა საკმარისი და ასეთ მძიმე ფორმამდე რატო რატო გამოიყატა მათი სასჯელი? იმიტომ რომ ეს განმეორებადი არის ეს ყველგან სამკურნალოა. პეტრემ დაინახა ანანიას და საფირას საქციელში ის, რასაც აკეთებდა იუდა. იუდაც ქურდი იყო. ისევ როგორც აქ ქურდია ანანია და საფირა და ქურდია აქ ისა რა ქვია გეხაზი. მარტო მატერიალური რაღაცის მithვისებაზე კი არ არის, არა, იუდა ითვისებს რაღაცა ისეთს, რაც მას არ ეკუთვნის. ანანია და საფირა მიითვისა რაღაცა ისეთი, რაც მათ არ უნდა, ამბობენ რომ ჩვენ აღარ გვეკუთვნის. სხვა სახელი დაარქვეს. სხვა სახელი დაარქვეს, თორე ვინ მისდევდა მაგათ იმას, ხო? შესაბამისად ყურადღებას ვაქცევთ იმას, რომ გეხაზის ცოდვა აი ამ დონემდე დადის, ამას უკავშირდება სწორედ, რომ გეხაზიმ რაღაცა ისეთი მიითვისა, რაც მის სამოღვაწეო იმას არ შეშვენეს. აქაც ეკითხება ელისე სად იყავი? ეუბნება არ წავსულ არ ელისე ეკითხება სად იყავ? რატო ეუბნება მას სად იყავი, ვინაიდან გეხაზი როდესაც გაიქცა, ელისესგან კი არ გაიქცა, მსახურებისგან გაიქცა. ღვთისმსახურებისგან გაიქცა. ე ამას ეკითხება ელისე, სად იყავიო? და სად არ წასულაო შენი მოშენი და ელისე ეუბნება, შენთან იყო ჩემი გულიო, როდესაც ნეემანთან იყავიო და იმ კაცს ამას ართმევდი. ელისეს გული არ მოცილებია გეხაზს იმ დროს, როდესაც გეხაზი მთლიანად მოცილდა ელისესაც, ღვთისმსახურებასაც, ყველაფერსაც. დრო არ გვაძლევს ამის საშუალებას, თორე ბაბათა ლიტერატურაში ძალიან ბევრია ნათქვამი, ვერცხლისმოყვარეობის სენთან დაკავშირებით. ახლა ამის გავცობის საშუალება არ გვაქვს, მაგრამ რა არის მნიშვნელოვანი? დაგიდგა დრო ეუბნება ელისე გეხაზის, იხვეჭდე ვერცხლს, ზეთს, ყურძენს, საქონელს, ტანისამოსს. მაგრამ მკეთრი, რომელიც ნეემანს ჰქონდა, შენ და შენს მოდგმას, შენს თესლს გადაუვიდეს და თოვლივით გათეთრებული გამოვიდაო გეხაზი იქიდან. ნეტარი ავგუსტინე პირდაპირ თუ ამბობს მედი, არ მახსოვს, პირდაპირ მიუთითებს, რომ ეს გეხაზისა და გეხაზის ოჯახს კი არა, გეხაზის ნაირებს ეხება სულ ყველას, რადგან კეთრი არ შემთხვევაში მხოლოდ სხეულის კეთრს კი არა, სულიერ კეთრს ნიშნავს, რომელსაც ესეთი ხარბი და ვერცხლისმოყვარე ხალხი ატარებს. და საოცარია იოანე ოქროპირი. იოანე ოქროპირი, რომელსაც ველოდებით რაღაც ან მამხილებელ სიტყვას ან და რაღაცას, მართლაც თავისი საოცარი ნიჭიდან გამომდინარე, საოცარი ოქრომეტყველებიდან გამომდინარე ამბობს, შეხედეო და ამიტომ იცოდეო, გეცოდებოდეს არა ის, ვისაც ართმევენ, არამედ ის, ვინც ართმევსო. რადგან ის, ვინც ართმევს, შეიბილწება, ხოლო ის, ვისაც ართმევენ, კიდევ უფრო განიწმინდება თავისი ცოდვებისაგანო. ანუ დასტიროდეო არა ღარიბს, რომელსაც ართმევენ, არამედ მდიდარსო, რომელიც ართმევსო. მართლაც თუ დავაკვირდებით, ამხელა სიბრძნეა, რომ იმაში სიწმინდე, იმ ტანჯვაში, იმ უსამართლობაში ის მყარდება იმ სიწმინდეში, რომელიც სატირალი არ არის. სატირალი არის ის კეთრი, რომელი კეთრიც ამ შემთხვევაში სულსაც გადაედება და უკურნებელი ხდება. გიორგი, დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემაც დასასრულს მივივალ და ძალიან საინტერესო იყო განსაკუთრებით რამდენიმე ადგილი ჩვენ დღევანდელ საუბარში. მაყურებელს უსურვებ სასიამოვნო სმენას, შევახსენებ, რომ შესაბამისი საკითხავი შეგიძლიათ წაიკითხოთ მეოთხე მეფეთა მეხუთე თავში. დაგემშვიდობები გიორგი, დავემშვიდობები მაყურებელს. კეთილად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.